მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ახართ? პირველ რიგში მადლობით მინდა დავიწყო ეს ჩართვა. მე ლუკა როსტომაშვილი ვარ ის ადამიანი, რომელიც ძალიან ბედნიერი და იღბლიანია, რომ უფალმა მისცა საშუალება, რომ ამდენ ადამიანთან შეეძლო კომუნიკაცია. ამდენი ხნის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ეს გაგრძელდება, მინდა გაგახაროთ, რომ სექტემბრიდან ორი ახალი სპონსორი გვეყოლება, შეიძლება იფიქროთ მე რა ხეირი და ზუსტადაც ძალიან დიდ ხეირს მიიღებთ, იმიტომ რომ ამით უფრო მეტი საშუალება და არეალი მოგვეცემა იმისთვის, რომ გაცილებით მეტ ემიგრანტს დავეხმაროთ აქ და ეს იქნება ჩემი აზრით ძალიან დიდი სიახლე. დღეს განვათავსე მოკლედ ჩემს გვერდზე ლაივი, რომელიც 19 ივნისამდე, ანუ ჩემს დაბადების დღემდე იქნება განთავსებული. მინდა მოუწოდო ჩემს მეგობრებს, ჩემს ოჯახის წევრებს, ამ სპონსორებს, რომლებსაც მალე გამოვაჩენ, რადგან მინდა რომ ეს იყოს ძალიან ლამაზი ჟესტით, რომ ნებისმიერი თქვენი საჩუქარი აბსოლუტურად მინდა მოვახმარო ბავშვებს, რომლებსაც აქვთ საჭიროებების მხრივ, საკვების მხრივ, აი ესეთი საკითხების თემებში საჭიროება და ასეთი ოჯახები უკვე ინახა. შეიძლება ეხლა თქვენ იფიქროთ, რომ სიკეთე ჩუმად უნდა გაკეთდეს და ამას შეიძლება მოყვეს რეზონანსი, მაგრამ ვინც მიცნობთ, ძალიან კარგად იცით, რომ მე ამის გამკეთებელი ვარ. ვისაც სურვილი გექნებათ, რომ 19 ივნისამდე, იმიტომ რომ მე ამას მაინც განვახორციელებ, მიიღოთ მონაწილეობა ამ საქმეში, ავტომატურად ჩემგანაც დაჯილდოვდებით, პირველ და მეორე წიგნს მიიღებთ საჩუქრად. თანხას სპეციალურად არ ვასახელებ, რამდენიც გინდათ, 1 ლარიდან 100 ლარამდე და მეტი, რამდენიც გაგიხარდება, თქვენ შეგიძლიათ ამ ქველმოქმედებაში და ამ კეთის საქმეში 19 ივნისამდე გააკეთოთ. თუ სურვილი გექნებათ, მე ვიქნები ძალიან მადლობელი. ეს არის ჩემი ინიციატივა და არა მხოლოდ ის, რომ ხშირად ძალიან შემოხვედრია, რომ აი მე ჩემს დაბადების დღეზე ამას გავაკეთებ და უბრალოდ ფოსტა დაედო. ეს არ არის სტატუს ამაღლების გამო, ეს არის პირდაპირი მესიჯი იმისთვის, რომ მინდა ჩემ დაბადების დღეზე ვნახო სხვა ადამიანები გახარებული. თუ თქვენც შემომიერთდებით ამ ყველაფერში, ამისთვის არსებობს ქართული ანგარიშიც, ასევე არსებობს ესპანურიც, თქვენ შეგიძლიათ ამისთვის პირადში მომწეროთ. სპონსორებს უკვე შევუთანხმდი და მათი მთლიანი თანხა გადაირიცხება ამ საჭიროების მქონე ბავშვებთან, ამ ოჯახებში და მე ძალიან მიხარია, რომ ეს მივაღწიე. დანარჩენი ეხა ამ ეტაპზე ლაივში შეგიძლიათ იხილოთ უკვე ჯგუფში იქ რა საკითხებიც განვიხილე, მასობრივი ლეგალიზაცია, ჩაბარება, ყველაფერი და მინდა ყველას დიდი მადლობა გადაგიხადოთ, რომ დღეს ამდენი ვართ, ამდენი ნახვებია, ერთგულება, სიყვარული, ყველაფრისთვის მადლობას გიხდით. მაგრამ რომ არა უფალი, ალბათ ვერ მოვიდოდი თქვენამდე და ნუ რა ვიცი, ეს არის ჩემი ძირითადი მესიჯი, ეს თქმაც მინდოდა. ყველას გისურვებთ ბედნიერ დღეს და გპირდებით ძალიან მაგარ სიახლეებს უკვე შემოდგომიდან. და რაც შეეხება სხვა სიახლეებს, უკვე ლაივი დაიდო. აბა ბედნიერი დღე. ნახვამდის.